ჩამოვაღწია იმ ქვეყანაში, რომელსაც საქართველოში თავისი ფეშენებელური სასტუმროების, თვალწარმტაცი კუნძულებისა და გასართობის სივრცეების გამო იცნობენ. თუმცა ეს სახელმწიფო ასეთი მარტივი არ არის. პირიქით, იქ ძალიან რთულია თავისი რელიგიური წესებისა და სისტემის გამო. მოკლედ, ბევრი რომ არ გაწვალოთ, გეტყვით, რომ ვიმყოფები მალდივებზე და მის დედაქალაქ მალეში. და გაგიზიარებთ იმასაც, რომ აქ თითქმის ყველაფერი იგრძალება. იგრძალება რელიგიური სიმბოლოები, ალკოჰოლი, ხორის ხორცი და თქვენ წარმოიდგინეთ ძაღლებიც კი. იმიტომ რომ ადგილობრივ კულტურაში ძაღლი საშიში, სახიფათო, არასასურველ ცხოველად ითვლება. დაახლოებით 10 წუთის მანძილზე ვარწმუნებდი ადგილობრივ მესაზღვრეს, რომ ეს ნივთი Dreamcatcher-ი, რომელიც ოდესღაც ერთ-ერთი ინდიელთან ვიყიდე, ჩვეულებრივი სიმბოლო იყო და არა რელიგიური ნივთი. ბოლოს როგორც იქნა დავარწმუნე და მისი კონფისკაცია გადაიფიქრა. გამოიწერეთ არხი, გამომყევით, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, მაგრამ დარწმუნებული ვარ გაინტერესებთ. მალდივის რესპუბლიკა დედაქალაქით მალე სამხრეთ აზიაში, ინდოეთის ოკეანეში, საქართველოდან 5300 კილომეტრში მდებარეობს. მალდივის არქიპელაგი 1190 მცირე კუნძულს მოიცავს, რომელთაგან მხოლოდ 220-ია დასახლებული. როგორც უკვე აღვნიშნე, ამ სახელმწიფოში უამრავი აკრძალვაა დაწესებული, რაც პირველ რიგში სარწმუნოებითაა განპირობებული. აქ სახელმწიფო რელიგია ისლამია, ხოლო შარიათის მკაცრი კანონები ყოველდღიური ნორმა. ფაქტიურად ორი მალდივები არსებობს, ერთი ტურისტებისთვის, ხოლო მეორე ადგილობრივებისთვის. მე მეორე მალდივების აღმოსაჩენად ჩამოვედი. ჩამოვედი რა, მივლინებით მომიწია ჩამოსვლა. ტურისტებისთვის განკუთვნილი მალდივები ეგრეთ წოდებული რესორტებია. სულ 172 ასეთი სასტუმრო კუნძული ფუნქციონირებს. პრინციპი შემდეგნაირია. სასტუმრო ერთდროულად კუნძულის მოიჯარებაა და განმკარგველიც. მალდივებზე ტურიზმი 1972 წლიდან გახდა ნებადართული. მანამდე ესეც იგრძალებოდა. ხოლო 2009 წლიდან რესორტების მიღმა მცხოვრებ რიგით მალდიველებსაც მიეცათ ჰოსტელების, საოჯახო სასტუმროების, გესტჰაუსების გახსნის უფლება და ტურისტების მასპინძლობის საშუალება. ერთი სიტყვით მითია ის ამბავი, რომ მალდივებზე მხოლოდ ძვირიანი სასტუმროებია. საკმაოდ იაფია ცხოვრებაც. მიმოქცევაში ადგილობრივი ვალუტა რუფია და ამერიკული დოლარია. უბრალოდ ისიც უნდა ვთქვა, რომ ვერაფერს იყიდი მალდივებზე. ჩემს ზურგს უკან მალეს და მალდივების ყველაზე დიდი სუპერმარკეტია. როდესაც იქ შევალთ, დავწმუნდებით იმაში, რომ ძალიან ბევრი ხაროც არის. ის პროდუქტები, რაც ჩვენთვის ორგანულია, არ არის. ვერ იშოვით ნორმალურ ხორცს, ბოსტნეულს. მიზეზი მარტივია. აქ სასოფლო სამეურნეო სივრცეები და ფერმები არ არის. შევიდეთ პროგრამას. როგორც გითხარით, ცარიელი ხაროები, მაცივები და სივრცეები. ვერ იშოვით პურს, ნორმალურს. არ ვიცი, პური არ უყვართ თუ ხორბალი არ აქვთ. აღარაფერს ვამბობ ალკოჰოლურ სასმელებზე, რომლებსაც უკვე გითხარით, რომ იგრძალება ქვეყანაში. ერთადერთი რაც ვიპოვე, ანანასის ლუდია. მიუხედავად ამისა, ნაცნობი მაინც შემხვდა. აქ საუკეთესო სეზონი ნოემბერი-მაისია, მაგრამ მარტს-ივნისი ოქტომბერს დაეწუნება რამე. პირველი კითხვები, რაც მალეში სეირნობისას გამიჩნდა, იყო: სადმე აქვთ ნაგავი, საიდან მოაქვთ წყალი, რითი იკვებებიან იმ პირობებში, როცა ქვეყანაში სასოფლო სამეურნეო საქმიანობა აკრძალულია, ხოლო ღორის ხორცის იმპორტი კანონით ისჯება.
ნაგვის გადამუშავება ხელოვნურად შექმნილ კუნძულ სილაფუშიზე ხდება. სასმელი წყალი ინდოეთის ოკეანის უკიდურესად მარილიანი წყლის გადამუშავების შედეგად მიიღება, რაც შეეხება კვებას, თევზი და თევზი. მალდივის რესპუბლიკაში პორნოგრაფიული მასალის, პრეზერვატივის ან კონტრაცეპტივის შემოტანა დასჯადია. უცხოელებზე თვალს ხუჭავენ, თუმცა ადგილობრივებს მკაცრად აკონტროლებენ. როგორც ხედავთ, ადგილობრივი თევზის ბაზრობაზეც გავედი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა ინდოეთის ოკეანის აუზის ქვეყნებში. ადგილობრივი დეზერტირების ბაზარი. ჩემთვის ძალიან ბევრი უცხო ხილი და ბოსტნეული. გავარკვევთ რა არის, აბა. კუნძულებს შორის გადაადგილება ძალიან მარტივი და კომფორტულია. შესაბამისად, მეც არ გაუშვი შანსი ხელიდან და ახლო მდებარე მააფუშიზე გადავიდა. ამ კუნძულზე პლაჟი ორ ნაწილად არის გაყოფილი: მუსლიმებისთვის და უცხოელი ტურისტებისთვის. მუსლიმების პლაჟი ვიზიტორებს მოგრძალებულ ჩაცმას ავალდებულებს, აკრძალულია ბიკინი და გამომწვევი ჩაცმულობა. უცხოელების პლაჟი უფრო თავისუფალია, თუმცა არა რამადანის დროს. მარხვის ამ დღეებში აკრძალვები კიდევ უფრო მკაცრი ხდება. მაგალითად, სანქცირებადია მუსიკის ხმამაღლა, მოსმენა, ცეკვა და ასე შემდეგ. აქ ძირითადად ჩინელი, რუსი და ესპანელი ტურისტები არიან. მიუხედავად იმისა, რომ რესორტების გარდა მალდივებზე ალკოჰოლის სასტიკად იგრძალება, არის ადგილი, სადაც უპრობლემოდ შეგიძლიათ დალევა. მაგალითად იმ გემებზე, რომლებიც ნაპირიდან რამდენიმე კილომეტრში ჩერდებიან. გართობა მთელი ღამე გრძელდება. გააკეთე რაც გინდა. მალეს მოსახლეობა 210,000 ადამიანს შეადგენს და ეს ხალხი დაახლოებით 11 კვადრატულ კილომეტრზე ცხოვრობს. ანუ ეს დედაქალაქი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მჭიდროდ დასახლებული ადგილია. დანაშაულის დონეები დაბალია და კარგი ამბავი ისაა, რომ YouTube რეკლამებს არ ადებს ვიდეოებს. რა თქმა უნდა, ღამის მალეშიც გავისეირი. Ოცდაერთი საათი და 30 წუთი. ამ დროს სახლში ყოფნა არ არის მაინც და მაინც კარგი იდეა, ძალიან ბევრი მიზეზის გამო. პირველ რიგში იმიტომ, რომ სახლში ყოფნით ვერასდროს გავიგებ, როგორ გამოიყურება მალდივების დედაქალაქი მალე ღამით, როგორ ერთობიან ადგილობრივები და რამდენად უსაფრთხოა ეს ქალაქი. პირველ რიგში ის უნდა ვთქვა, რომ აქ ჩამოსვლამდე რამდენიმე დღით ადრე ამერიკულ და ბრიტანულ ინტერნეტ წყაროებზე დაყრდნობით გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ისლამური სახელმწიფო გეგმავს ტერორისტულ თავდასხმას მალეში. იმედი მაქვს, ეს არ მოხდება, არც ახლა და არც მერე. სხვა მხრივ კი ადგილობრივები არ ჩანან მაინც და მაინც აგრესიულები, არ ჩანან მტრულად განწყობილები ტურისტებისადმი, მით უმეტეს მე წესით და რიგით პრობლემები არ უნდა შემექმნას. რატომ? იმიტომ რომ ამ მოგზაურობებმა და გამოცდილებამ ერთგვარი იმუნიტეტი გამომიმუშავა. გამოცდილი ოპერივით ვარ, შორიდან ხვდები ხოლმე. ადამიანი ნარკოტიკული ნივთიერების თრობის ქვეშა, მთვრალია, იარაღს ატარებს, მეტნაკლებად. დაძაბულია და რაღაცას ცუც გეგმავს. მით უმეტეს ეს ყურადღების ხარისხი კიდევ უფრო მაღლა იწევს საშიშ ქვეყნებში, კოლომბიაში, მექსიკაში, სადაც ბრაზიანმა ტუკომ შეიძლება ხელი მაჩეტეთ იმიტომ მოგაჭრას, რომ მის ადგილას დაჭიქი. ჩვენ ამ ყველაფერს ვნახავთ, როდესაც მედელინში ვიმოგზაურებთ და ტიხუანაში
ერთად. თუმცა დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი ხელის მოჭრის ხილვა არ მოგიწევთ. მალეში ყოფნისას ასევე თვალში ის მოხვდებათ, რომ საღამოობით, ანუ მზის ჩასვლის შემდეგ ქუჩაში ქალები თითქმის არ მოძრაობენ. ან თუ მოძრაობენ, ისიც თანხლებ მამაკაცთან ერთად. ეს პირველ რიგში იმით არის განპირობებული, რომ ქვეყანა შარიათის მკაცრი კანონებით იმართება, უпростоრად ქვეყნის ის ნაწილი, სადაც ტურისტები ნაკლებად ჩადიან, მათ შორის დედაქალაქი. აი მივიწრო ქუჩებში თუ გაისეირნებთ, ნახავთ რამდენიმე გასართობ სივრცეს. ძირითადად ფეხბურთი, პალი, ფანტა, არავითარი ალკოჰოლი და ძუძუები. მალდივები და მისი დედაქალაქი მალე ათვისებულია. იმედი მაქვს მოგეწონათ და ბევრი ისეთი ფაქტი შეიტყვეთ ამ ქვეყნისა და ქალაქის შესახებ, რაც ჯერ არ იცოდით. გამოიწერეთ არხი და გამომყევით. იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა გაინტერესებთ. დროებით